ახალცხეთში მიმდინარე მოვლენების შესახებ პაკისტანი, ბელარუსი და ჩინეთი შეერთებული შტატების ყოველწლიურ ადამიანის უფლებების დაცვის ანგარიში ეს ქვეყნები განსაკუთრებით გააკრიტიკეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მოხსენებას ირანელი მკაცრად თმობენ, როგორც თეირანში აცხადებენ შეერთებული შტატების საკუთარი პრობლემების გადაფარვას სხვა ქვეყნების ხარჯზე ცდილობს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშთან დაკავშირებით ოფიციალურ პეტის კონტრარგუმენტები აქვს ჩინეთის მთავრობამ სპეციალური ანგარიში მომზადა, სადაც საუბარია ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ შეერთებულ შტატებში. ოფიციალური პეტინის მტრიცებით ნიუ-იორკში პოლიციამ დაიკავა უოლ-სტრიტის აქციის მონაწილეების წინააღმდეგ ძალადობას მიმართა. ვაშინგტონმა პატრიოტის კანონით მიღებით შტატებში ინტერნეტი შეზღუდა. დიმიტრი მედვედევი რუსეთის მართველი პარტიის ეძინაა რუსეთის თავმჯდომარე გახდა. ყრილობაზე მედვედევს კონკურენტი არ ყავდა და ის აბსოლუტური უმრავლესობით აირჩიეს. აქამდე ეს პოსტი ვლადიმერ პუტინს ეკავა. დღესვე რუსეთის პრეზიდენტმა უშიშროების საბჭოს შემადგენლობა დაამტკიცა. ეძინაა რუსეთის შეკრებაზე რუსეთის პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ტრადიციულად ერთად გამოჩნდნენ. ცხდომას მართველი ელიტის სრული შემადგენლობა ესწრებოდა. პარტიის თავმჯდომარე მედვედევის არჩევის შემდეგ პირველმა დარბას ვლადიმერ პუტინმა მიმართა. სოფლიო პრაქტიკაში ასეთი რამ არსებობს. როდესაც სახელმწიფოს მეთაური წარმოადგენს მართველ პარტიას, მას პარლამენტის უმრავლესობა საკანონმდებლო ინიციატივებით მხარს უჭერს. სწორედ ამიტომ მიიჩნევა თებულად, რომ რუსეთის პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედვედევი პარტიის ლიდერი გამხდარიყო. შეხვედრაზე მართველი პარტიის ახლადარჩეულმა თავმჯდომარემ რეფორმების გატარების შესახებ საუბრა. მედვედევი პარტიის შიგნით არჩევნების ჩატარებას გეგმავს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ვლადიმერ ვლადიმერისძეს ამ შემოთავაზებისთვის. ყოველთვის ერთ გუნდად მუშაობდით. ჩვენ საერთო მიზნები და შეხედულებები გვაქვს. ეძინაა რუსეთი რეფორმებს გააგრძელებს. ჩვენს წინაშე სერიოზული ამოცანები დგას. მედვედევის პარტიის თავმჯდომარეთ არჩევის მიუხედავად, შეხვედრის დროს ეძინა რუსები მოქმედი პრეზიდენტის პარტიულ სიძლიერეზე საუბრობდნენ. ვლადიმერ პუტინი პარტიის საქმიანობაში აქტიურად მიიღებს მონაწილეობას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მედვედევის მოსვლა პარტიის საქმიანობას გააუმჯობესებს. ხშირად ხდება, როდესაც პარტიას ხელმძღვანელობენ ისეთი პირები, რომლებსაც ცხოვრებაში არაფერი გაუკეთებიათ, რომლებსაც უბრალოდ ხალხთან კომუნიკაციის უნარი არ გააჩნიათ და მხოლოდ ლენტების გაჭრა შეუძლიათ. ასეთი ხალხი რთული გამოცდის ჩაბარებას ვერ შეძლებს. დღესვე ვლადიმერ პუტინმა ქვეყნის უშიშროების საბჭოს შემადგენლობა დაამტკიცა. მუდმივი წევრები დიმიტრი მედვედევი, კრემლის ადმინისტრაციის უფროსი სერგეი ივანოვი, თავდაცვის მინისტრი ანატოლი სერჯუკოვი და ძალოვანი სტრუქტურების რამდენიმე წარმომადგენელი გახდნენ. ვატიკანიდან საიდუმლო დოკუმენტების რატანის ბრალდებით პაპის პირადი მსახურთ უფროსი დააპატიმრეს. იტალიური მედიის ინფორმაციით 46 წლის პაულო გაბრიელმა კონფიდენციალური მასალები, მათ შორის ბენედიქტ XVI-ის და ვაშინგტონში ვატიკანის ელჩის პირადი წერილები მოიპოვა. საიდუმლო დოკუმენტებს გაბრიელი ჟურნალისტებს აწვდიდა. დიდი ბრიტანეთიდან 305-წლიანი კავშირი შეიძლება დაერღვა შოტლანდია დამოუკიდებლობას ითხოვს. თავისუფლების მოსაპოვებლად შოტლანდიის პირველმა მინისტრმა ალერ სალმონდმა კამპანია დაიწყო, რომლის სახელწოდება არის დიახ შოტლანდიას თავისუფლების მოსაპოვებლად რეფერენდუმი 2014 წელს გაიმართება. საბოლოო დამოუკიდებლობის მოპოვებას კი შოტლანდიელები 2016 წელს გეგმავენ. თუ პარლამენტ შეუძლია განათლების სისტემა მართოს, რატომ არ შეუძლია უხელმძღვანელოს ეკონომიკას? თუ ენდობიან შოტლანდიის ჯანდაცვის სამსახურს, რატომ არ უნდა იყოს შოტლანდია წარმოძენილი საზღვარგარეთაც? ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის დაცვა. ჩინეთში საკროისო გემის საავტომობილო ხიდს დაეჯახა ინციდენტის ამსახველი კადრები სამეთვალყურეო ვიდეო კამერამ დააფიქსირა. ახლადაშენებული ფეშენებელური ხომალდი ხიდის ლითონის კონსტრუქცია სარკვამური წამოიღო, შემთხვევის შედეგად გემმა მცირე დაზიანება მიიღო. თვითმხილველების მტრიცებით დაჯახების დროს ხიდმა მოძრაობა დაიწყო, გიგანტური ხომალდის მშენებლობა $44 მილიონი დაჯდა. საკროისო გემს 1000-ზე მეტი მგზავრის გადაყვანა შეუძლია.